თავისუფლებისთვის ევროპული საქართველოს თავმჯდომარეა. ბატონ გიგი, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე პირველ რიგში მაინტერესებს მწევლს ვესაუბრები თუ არა მწევლს. გამარჯობა დიანა. მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს, არა მწევლს. უკვე ძალიან ესეთი დიდი სტაჟით, თითქმის ალბათ 25 წელზე მეტია. ძალიან კარგი. თქვენ ხართ ლობისტი ამ კანონის? კი ბატონო. კანონ პროექტის. იცით რა, ლობისტი ვარ ჯაზაღი ცხოვრების წესის ამ შემთხვევაში, რაც თამბაქოს ეხება და კონკრეტულად ამ კანონის ლობისტი მე არა ვარ, მხარდამჭერი ვარ ბევრი საკითხის, რომელიც არის და თქვენ რა ჩამოთვალეთ სხვა შორის, როცა კანონის მუხლებს კითხულობდით, ეს არ არის ახლა ახალი მუხლები, ეს არსებულ კანონშია, რომელიც ჩვენ მივიღეთ. მე ვიყავ ინიციატორი როგორც კონვენციასთან მიერთების 2006 წელს და შესაბამისად კანონის მიღების, ასევე შემდეგ გარკვეული ცვლილებებიც იყო. ეხლა ხდება ამ კანონის კიდე უფრო დატვირთვა მეტი სანქციებით, კიდე უფრო გამკაცრებით, გაფართოვებით და გარკვეული ეს ვთქვათ უფრო მკაცრი რეგულაციების შემოტანით. აი ეს არის ასეთ შემთხვევაში, ხა საუბარი იმაზე რომ თამბაქო მავნეა და უამრავი მტკიცებულებაა სამეცნიერო, მე აღარ დავიწყებ ამაზე საუბარს, რომ ის პირდაპირ არის კავშირში უამრავ დაავადებასთან, მათ შორის ონკოლოგიურთან, გულის ძარღვთან და ასე შემდეგ. ეს არის ფაქტი და ეს მთელ მსოფლიოში ცნობილია და ტენდენციებიც სწორედ იმგვარია, რომ ნელ-ნელა და ეტაპობრივად მსოფლიოს ბევრმა ქვეყანამ განახორციელა სრული აკრძალვა რეკლამის, რაც დღეს პრაქტიკულად ამ ახალ შემოთავაზებებშია და ძალიან ბევრგან საჯარო სივრცეებში მოწევა არის აკრძალული. რაც ყველაზე მთავარია, დღესაც მე გითხარით, რომ ბევრი რამ აკრძალულია, მათ შორის იგივე საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოწევა, ბევრ საჯარო ადგილებში მოწევა და სხვა, მაგრამ არ მუშაობს ეს კანონი, არ არის შესაბამისად ალბათ არც ეფექტური სანქციები და არც რაღაცნაირად აღქმა იმისა, რომ ეს ყველაფერი საჭირო. გასაგებია, ბატონ გიგი, ჩვენ გავეცანით თქვენი რეგულაციების შეც. ჩვენ გავეცანით თქვენი თანაპარტიელების სხვა პოზიციებსაც. ანუ საინტერესოა, როგორ იყოფა პოზიციონირება, როგორ ხდება დღეს პოლიტიკურ ჯგუფებს შორის. მაგალითად, გიგა ბოკერია, რომელიც თავად მწველია, მე ასე მახსოვს ყოველ შემთხვევაში, ამბობს, რომ ეს წევლთა რაოდენობას არ შეამცირებს და სანქციები ზედმეტად მკაცრია. ანუ თავად პარტიებს შიგნით იქნება დაყოფილი პოზიციები? ცდილახა, ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს საკითხებში განსხვავებული მოსაზრებები. მე და გიგა ძალიან ხშირად გამართობთ ხოლმე თუნდაც ამ საკითხზე, იმიტომ რომ ის მწველია, მე არამწველი ვარ და მე აქტიურად ვცდილობ დავიცვათ ჩემი და სხვა არამწველების უფლება. ის ვცდილობს ჩვენს უფლებებს პატივისცემს, მაგრამ შეიძლება ხშირად არ გამოდიოდეს ისე როგორც სხვა მწველების მხრიდან. ის რომ ამაში გქონდეს ვთქვათ რაღაცა განსხვავებული მოსაზრებები, უფროშია, მე უფრო შეიძლება ოპტიმისტურად უყურებდე რომ რაღაცა შეამცირებს, იმიტომ რომ არსებობს სოფლიო პრაქტიკა, როცა ვთქვათ ფასებთან დაკავშირებით, იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში თქვენ გითხოთ, თითქმის განახევრდა იმ მოსახლეობის რაოდენობა, ვინც ეწევა დღეს. ეს არის განათლებით პირველ რიგში და ძალიან დიდი საინფორმაციო კამპანიებით, ეს არის გარკვეული სერიოზული შეზღუდვებით და გარკვეული რეგულირებებით და რაც მნიშვნელოვანი ასევე ფასებითაც. ხო, ახლა ამერიკაში დინამიკა რომ ნახოთ ჩვენ, ალბათ ფასები გაათმაგდა ამ აწლეულის განმავლობაში და თუმცა ეს თანხები ხმარდება სწორედ მომეთ შემთხვევაში ჯანმრთელობის პრობლემებს. ანუ იმუშავებს ეს კანონი ჩვენ ფიქრობთ? ფასებიც გარკვეულწილად მოქმედებენ. ბატონო, იმუშავებს ეს კანონი ჩვენ ასე? ხო, ეხლა რაც მეორე ნაწილი, ასევე საინტერესოა სანქციები და ჯარიმები იყო წინ? არა, არა, მე მეორე ნაწილი, მეორე ის ვინ გააკონტროლებს ამას, რომ ყველგან იქნას ის დაცული? იმიტომ რომ მეორე ნაწილი მინდა თქვა, ზუსტად ის იქნა ამოქმედებული პარლამენტში, დეპუტატები ფოიეში ეწეოდით, მე თვითონ მაქვს ეს კადრები გადაღებული. კი, კი, კი. ფოიეში ეწეოდნენ, ხო, თქვენ მაშინ აქტიურად იყავით, მე ხო საპარლამენტო კორესპონდენტები ვიყავი. მეც როგორც კანონ პროექტის ავტორს ხშირად ესე იგი მაბრაზებდნენ ამით, მანახებდნენ განსაკუთრებით ქალები, რომ აი ჩვენ ვეწევით მიუხედავად ამ კანონის. ეხლა ეს დიდი სატრაბახო არაფერია ამაში, მაგრამ მე მინდა მეორე ნაწილზე ვისაუბრო, რაშიც უფრო თანხდებით გიგაც მეც და სხვებიც. ეხლა არის საკითხები, როგორც გითხარით, რაის განსხვავებული მოსაზრება გვაქვს. ის სანქციები, რომელიც არ იმუშავებს და ის რეგულაციები, რომელიც ტყუილად იქნება,
და დიდი ასე ვთქვათ ალბათობით ვერ მოხდება ამის ადმინისტრება, ასეთი ჩანაწერები არ უნდა იყოს ჩემი აზრით. ჩვენ შეგვეძლო, როდესაც კანონი შემოგქონდა, ჩაგვედო დიდი ჯარიმები სხვადასხვა, მაგრამ ჩვენი მიდგომა იგივე 10 წლის წინ თუ 5 წლის წინ თუ რაცა მივიღეთ რეგულაციები იყო უფრო მეტად იმაზე, რომ დეკლარაციული მუხლები ყოფილიყო, რაღაცა კულტურა ჩამოყალიბებულიყო. მაგალითისთვის ვამბობ, აი თქვენ რომ მუხლი წაიკითხეთ საზოგადოებრივი თქვათ კვების ობიექტებში, კაფეებში, ბარებში და ასე შემდეგ, რომ ყოფილიყო არანაკლებ 50% და მწევლებისთვის და არამწევლებისთვის, ხო, რაღაც თითქმის თანაბრად გაყოფილიყო ეს ფართობები, ხო, ეს სივრცეები, ეს მაშინდელია. ეს იმიტომ გავაკეთეთ, რომ მიგვეცა ბიზნესისთვის იმის საშუალება, რომ წლების განმავლობაში მათ ეფიქრათ, რომ ერთხელ ერთხელ შემოვა კაცის სანქციები და როცა ახალ რესტორანს, როცა მომზადებულიყო, როცა ახალ რესტორანს ხსნიან, კაფეს ხსნიან და ბევრმა ეს გააკეთა. ჩვენ ნახავთ ამას, თუ გავივლით, ბევრგან არის მწევლი და არამწევლი, მაგრამ არის უამრავი ადგილი, სადაც უბრალოდ წარმოუდგენელია არამწევლისთვის ან საღამოს მისვლა, ან თუნდაც ბავშვებთან ერთად მისვლა, ან უბრალოდ სადილი, ან სტუმრების დაპატიჟება, თუ ისინიც არამწევლები არიან. ამ შემთხვევაში არამწევლი უფრო მძიმე მდგომარეობაშია, იმის გამო, რომ მის ჯანმრთელობაზე მოქმედებს თამბაქოს კვამლი. კარგი, გასაგებია, მოკლედ თქვენი მხარდაჭერა ექნება ამ კანონ პროექტს. პირადად თქვენი. ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი შენიშვნა, ჩვენ გვექნება შენიშვნები მეორე მოსმენისთვის, იმიტომ რომ მიგვაჩნია მაგალითად აი სასტუმროების რეგულირება, ხა თუ აუგზავნოთ სასტუმროს რომ წეველები არ მიიღოს, ნუ ასეთ სასტუმროები ძალიან იშვიათია სოფლიოში, ყველგან არის წეველთა ოთახები და გარკვეულად ეს უფლება შენარჩუნებულია, ეს ბიზნესს ასე ვთქვათ რაღაცნაირად შეღავაცაზლის, მით უმეტეს ტურისტულ ქვეყანაში, რომლისკენაც ჩვენ მიდივართ. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა იყოს გონივრული, მე ხშირად ხმარობ რომ ხოლმე ამ სიტყვას, როცა რეგულაციებზე საუბრობ, იმიტომ რომ არასაჭირო რეგულაციები, არა ასე ვთქვა თანაზომადი და ძალიან დიდი და სხვა, კორუფციის საფრთხე შეიძლება შეიქმნას. მაგალითისთვის ვიტყვი, ახლა წარმოიდგინეთ თქვენ სადღაც რაიონში, სოფელში, თუნდაც ქალაქში, არ ვიცი სადმე, დიდი ტრადიციული ან ხინის სუფრა, ან ჭირის სუფრა და შემდეგ და ახლა იქ ვიღაცა მიწის რომ შეუულია მივიდეს და დააჯარიმოს და გადაახდევინოს მეპატრონეს 5000 ლარი. ხო, აქ რა თქმა უნდა შესაძლებელია რაღაცა გარიგება იყოს. გასაგებია თქვენ იმედი გაქვთ რომ მეორე მოსამე მოსმენისთვის რაღაცის ცვლილებები შეიძლება? მე იმედი მაქვს რომ მეორე მოსმენისთვის გაცილებით უფრო დაიხვეწება ესა, შენიშვნები იქნება გათვალისწინებული, მაგრამ ის რომ ამ მიმართულებით საჭიროა კონტროლიც, საჭიროა ისიც რომ მოთხოვნა შემცირდეს, იმით რომ საგანმანათლებლო პროგრამებიც არსებობდეს და სხვა ტიპის ასე ვთქვათ კიდევ ადვოკატირება ამ შემთხვევაში და საზოგადოებას ესმოდეს რომ ეს არის ცუდი და არ ამხოლოდ ვიღაცა ხელში არ ტყამდეს რომ სიგარეტი გააგდე, ან მაგალითად ხა მე აქ შემთხვევით ნუ ამით დავდიოდი დღეს და აი ეს ნიშანი რომ მოქმედებდეს, რომელიც აქ არის, ხო? ეს ხომ უნდა მოქმედებდეს, ამისთვის არის, ხო? ვიღაცა ამას უნდა ასრულებდეს, ეს იქნება თავარი და სამხრივ ახლა რთული მდგომარეობა არის და ამას ყურადღების მიცემა. დიდი მადლობა გიგი წერეთელს, რომელიც თავის პოზიციას გვაცნობდა ახალ კანონ პროექტთან დაკავშირებით და ჩვენი შემდეგი სტუმრები არიან გიორგი ბახტურიძე, საქართველოს თამბაქოს კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელობს და იაგო ხვიჩია გირჩიდან. მოდით იაგოთი დავიწყოთ, ვინაიდან მე ვიცი რომ მას პრეტენზიები აქვს ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, ასევე ვიცი რომ ბატონი გიორგი